ქუჩები წვიმით გადაიფერა და შემოდგომა მოხურა კარი. გამოთხოვების ყვითელ სიმღერას ვიოლინოებს ურიგებს ქარი. მაღალი ჭიქა სავსეა ისევ, ცისფერ მუსიკით და შეცდომებით. დაცლი და მერე თავიდან იწყებ განმეორებით და მონდომებით და მთელ სხეულში დაფანტულ ნერვებს სული გადაქსოვს, როგორც ობობა. გადანათებულ სარკმლის მერე არის სიჩუმე და მარტოობა. შენს მოგრძო თვალებს და ფართო თვალებს ქუჩა ათას გვარჩრდილები თავსებს და მოგონება დღეისთვის მსგავსი საღამოსავით მკრთალდება ასე. ქუჩები წვიმით გადაიფერა და შემოდგომა მოხურა კარი. გამოთხოვების ყვითელ სიმღერას ვიოლინოებს ურიგებს ქარი.